გადაკვეთილი გზებიდან გაიხარა, გაატარ, გამოატარა, ვეღარ გადაიტანა. მშვიდობას ნატრობს, ვინც არ მტრობს, ატყობს, რომ აწყობს, სულ ნაწილს ეს აწყობს, ითხრას, რომ გაძლოს მომავალს და რაჯობს და სიკვდილის შემდეგ სიცოცხლეს განაგნობს. რწმენა გაგაცნობს, თავს თუ იგრძნობ, უცხო თუ გიხმობს, თუ ხმობ, კიბილებით ჩაუცხო, საშუაში მინაყენები ჭრილობებია უცხოს დროს და რაღა დარჩენია, რომ ფეხია უცხოს მას. გალოდინებს ისევ, გალოდინებს. ვაიმე რომელი აბზავს ვერ აღვიქვამ როგორც აზობს, რადგან ბევრი ღამე ვაჩუქე მე სადარბაზოს, მათი ოქრო დროშებთვის აღარაფრად არ ფასობს, ღეროშია მოკლოს ღამე გაალამაზოს, ისევ ისწორეს არ ჭირდებათ არაზო, მუზები გააბრაზო, გინდა კარები დარაზო, თუ არ მიწონებ და არ გინდა რომ დამიფასო, საერთოდ თუ შემიფასებ და არაფერი იფასრო, რა უნდა იფასრო, სად უნდა გამასრო, რა უნდა გააცრო, ან ვინ უნდა გამაცნოთ, რომ ისედაც თავისით ყველას თავი გააცრო და უნდა რომ მშვიდად ცხოვრება განაგრძო, არავის არ მიბაძო და უჯერე შესრულს ჩემ დაწერებს ხის ტრეკებში ვისმენ გადაკეთებულს, უყურებ დაფეთებულ მიეხამებიან, მე კი თავი ვერ მევანებ ეს ელდას და სიარულს, იყვები რეალურს, არ მჭირდება პიარი, ისედაც გულის ხურით მისმენს ყველა ჩემიანი, როგორც ჩემი ძმები ამბობენ, ზუსტად მასი არის და ყველა მის თავზე მიიღოს თუ არა რეალი, ისევ იგივე ხოდი გვიკავია, მე დასაბას და პოპულარობა არ გვაძლევს, გადამამების სამავს ისევ თავდაბლობა დაგვაქვს და როგორც სიტყვა და მამუ, ბოლოს ყველა ჰექტორი აქილევს დავადვე მონახავს. ახლა ბრავო პეტკა. საღო.